მოგესალმებით არხზე გემრიელი ცხოვრება გახლავართ მაკა და დღეს თქვენთან ერთად ვაცხობ ძალიან გემრიელ ფუმფულა არომატულ და საკმაოდ ბიუჯეტურ ხაჭოს კექსს. მისი გამოცხობა ძალიან იოლია, ასე რომ შემომიერთდით და ერთად შევუდგეთ საქმეს. თავდაპირველად მოვამზადებ საცხობ ფორმას. Კარგია თუ გვაქვს სილიკონის ფორმა, მას არც ხიმის წასმა და არც საცხობი ქაღალდის ჩაფენა არ ჭირდება. Თუ არა, ამ შემთხვევაში ვაფენ საცხობ ქაღალდს, ან როგორც მე ვამზადებ ფორმას, ვუსვამთ თხელ ფენა რაფინირებულ სუნისა და გემოს გარეშე ზეთს და ვაბნევთ ყველა კუთხე კუნჭულში სასურველია ჩვეულებრივ ხორბლის ფქვილს. Კარგად ვანაწილებთ და ზედმეც გადმოვფერთხავთ. Მე ვიცი დიასახლისები, რომლებიც ფორმებში, რომელიც იწვავს ფქვილის ნაცვლად თხლად დაბქულ საფანელსაც იყენებენ და ესეც ძალიან ეფექტურია. Ფორმა მომზადებულია. Ვცდილობ არ დარჩეს თავისუფალი ზეთიანი ნაწილები. ფქვილს ვანაწილებ. Ახლა კი ვამზადებ ქიშმიშს. Kişmişi 50-დან 100 გრამამდე. Şavi იქნება თუ თეთრი, კარგად უნდა გაირეცხოს. Სამზარეულოს ხელსახოცით გაშრეს და დაემატოს 1 ჩაის კოვზი ხორბლის ფქვილი. Ამგვარად kişmişi არ ჩაიძირება და არ დაასველებს კექსს. Რბილი კარაქი 80 გრამი. Მოვათავსე ჯამში და ვამატებ 160 გრამ შაქარს. Თუ არ გიყვართ კბილი დესერტები, შაქრის რაოდენობა შეგიძლიათ შეამცირდეთ. Ამ ყველაფრის შეერთება შეგიძლიათ ნებისმიერი ჩანგლით თუ სათქეფელათი, თუმცა მიქსერით ბევრად უფრო სწრაფად იქნება ეს ამბავი. ვამატებთ 2 ცალ კვერცხს თითო-თითოს, ჯერ ერთს შევაერთებთ. Şimdi meyores. Ar arı sauçilebeli çomi gatetrdes, gapumpuldes, erdgvarovani gaxtes, an şakari gadnes, şakari am raodenobis karakshi veranaerat ver gadneba. Ubralt qualaperi unda sheaertot. Iseve rogorc qualapers, rasats pkvili akvamatebt, chota marils mtsiqs, nakhevar chais kovs sodas da aromatistvis vanils. Სურვილისამებრ მე მიყვარს და ყოველთვის ვამატებ. Შეგიძლიათ გამოიყენოთ ფორთოხლის ან ლიმონის ცეცხლი. ვამატებთ 140 გრამ, ჩემ შემთხვევაში ნადუღს ან ხაჭოს ნებისმიერი ცხიმიანობისას და კვლავ მიქსერით ყველაფერს ერთ გვაროვნებამდე მივიყვართ. Ახლა უკვე შეგვიძლია დავამატოთ წინასწარ მომზადებული ფქვილი. Ფქვილი 200 გრამია. ერთიანად მოჩაყრით, ასე შეერთება გაგიჭირდებათ. 2-3 მისვლით ცოტა-ცოტა ჩააყარეთ და ახლა უკვე ნიჩბით შეაერთეთ. Ფქვილი სასურველია წინასწარ იყოს გაცრილი. Ნაკლები კურკუშელა იქნება. Და აქვე გეტყვით იმასაც, რომ როგორც ყოველთვის ვიდეოს ქვემოთ იხილავთ ფორმის ზომას და ყველა საჭირო ინგრედიენტების სიას გრამებში და მილილიტრებში. Ამ ეტაპზე უკვე შეგვიძლია 200 გრადუსამდე ჩავრთოთ ღუმელი. Მე ვიყენებ ელექტროღუმელს ზედა ქვედა წვას. Ჩვენი ფაქტიურად მზად არის, დავამატეთ ქიშმიში. Კარგად გადავურიეთ, რომ თანაბრად განაწილდეს. ახლა უკვე გადავიტან ფორმაში და გამოვაცხობ. Როგორც ხედავთ, ჩვენი გამოვიდა საკმაოდ სქელი. Ის არ იღრება, ნიჩბიდან ძიმედ ჩამოდის. Ხედავთ ამისა, კარაქისა და ხაჭოს ხარჯზე ის გამოდის ძალიან ფუმფულა და ნაზი.
ცხობისას რომ არ დასკდეს ზედაპირი, უმჯობესია ცენტრში დანით ღარი გავატაროთ. არ გავაჟღერებ რამდენი წუთი დამჭირდა ცხობისთვის. ზედაპირი რომ მოშრება და ფერ შეიცვლის, ხის ჯოხით გასინჯეთ მზაობა, შიგნით უნდა იყოს მშრალი, უნდა ამოდიოდეს ხის ჩხირი კექსიდან ნამცეცების და სისველის გარეშე. ყველას ჰაერღუმელი სხვადასხვანაირად აცხობს, ასე რომ მზაობამდე მიიყვანეთ, ზუსტად არ გეტყვით რამდენი წუთი დაგჭირდებათ, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ტყუილი იქნება. ბასრიდან ნაპირებს შემოუარე ყოველი შემთხვევისთვის და იოლად ამოვიღე უკვე შეგრილებული კექსი ფორმიდან. სურვილი სამებ კარგად გაციებულს ვახრი შაქრის პუდრს. ახლა უკვე შეგვიძლია დავჭრათ და მივირთვათ. კექსი ინახება 5-6 დღე ქაღალდის პაკეტში. არის ძალიან გემრიელი, ფაფუკი და როგორც თავად დარწმუნდით, ძალიან იოლად მოსამზადებელი. გამოიწერეთ არხი, დამიწერეთ მოწონებები, მომწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ გამოიყენებთ ამ რეცეპტს, მაინტერესებს რა გამოგივიდათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ გემრიელ შეხვედრამდე. კარგად.